გამარჯობა. მე გახლავართ გიორგი. ხოლო ესენი არიან ნატალია და ალექსი ტურისტები პოლონეთიდან. რომლებიც 5 დღით არიან თბილისში ჩამოსული, დაბინავდნენ Airbnb-ს სახლში. ბევრი ფული არ აქვთ, მაგრამ უნდათ რომ ყველაფერი მოასწრონ და ყველაფერი ნახონ. მათ უკვე დაათვალიერეს ხედები, შენობები, ძეგლები, მაჭახელაზე ხინკალიც გასინჯეს, შარდენზე ჩილიმიც მოწიეს, TripAdvisor-ზე დიდად სათავისო ვერაფერი ნახეს. და რაკნან საწავიდნენ რითი დახარჯონ ის რითი გაერთონ იმ ფულით რაც აქვს. Airbnb-ს სახლში, სადაც ისინი დაბინავდნენ, ნატალია და ალექსი აღმოაჩენენ QR კოდს, რომელსაც დაასკანერებენ და იპოვიან, ანუ აღმოაჩენენ უამრავ აუთენტური ტიპის ადგილს, გამოსაცდელს და სანახავს. და არა მხოლოდ აღმოაჩენენ, არამედ მათგან სპეციალურ შეთავაზებებსა და ფასდაკლებებსაც მიიღებენ. თანა ესე სახალისო ტინდერის სტილში. როგორც უკვე მიხვდებოდით, ჩვენ ვაკეთებთ შეთავაზებებისა და სპეციალური შეთავაზებებისა და ფასდაკლების პლატფორმას ტურისტებისთვის. და ჩვენს პლატფორმაზე ტრადიციული ორი მხარის გარდა, რომლებიც არიან ობიექტები და მომხმარებლები, ჩვენთან იქნება მესამე მხარეც. ეს არის Airbnb-ს ჰოსტი. ჰოსტები თავიანთ სახლებში QR კოდებს განათავსებენ და ჩვენთვის ძვირფასი გაყიდვების აგენტების როლსაც მოირგებენ, რადგან მათი სახლებიდან გაყიდული შემდგარი ტრანზაქციებიდან ისინი ფულად პრემიებს დაიმსახურებენ. სწორედ ეს ჰოსტის კომპონენტი არის ის, რაც ჩვენს პლატფორმას ყველა სხვა პლატფორმებისგან, გლობალურებისგან და ლოკალურებისგან განასხვავებს. იდეა გაჩნდა პანდემიამდე, როცა მე 10-მდე სახლს ვაქირავებდი Airbnb-ზე და საკმაოდ დამღალა ტურისტების მხრიდან კითხვა იმის შესახებ, თუ რაკნან თბილისში და რითი დაკავდნენ. მე თვითონ 15 წელია ბიზნესში ვარ, უნდა გავერთიანდი ამ ორ ახალგაზრდა, მაგრამ უკვე გამოცდილ დეველოპერთან და ჩამოვაყალიბეთ სტარტაპი. 2020 წელს გავესაუბრეთ უამრავ ჰოსტს, უამრავ ვენდორს, 200-მდე ტურისტი გამოვიკვლიეთ, ამით მოვახდინეთ იდეის ვალიდაცია და დავიწყეთ დეველოპმენტი. 2021-შივე გავედით ჯიტას 100,000-იანი გრანტის ფინალში, თუმცა idea only სტატუსით და ვერ მოვიგეთ, მაგრამ რა თქმა უნდა არ გავჩერებულვარ და დღეისათვის MVP თითქმის მზადა. 2003 წელი გვინდა რომ ჩვენთვის იყოს მნიშვნელოვანი, რადგან იანვარშივე გვინდა რომ გავიდეთ ბაზარზე. საქართველოში არსებული 16,000 Airbnb-ის ბინიდან გვინდა რომ მინიმუმ 1000 ავითვისოთ, რაც break even-ზეც გაგვიყვანს და მოგცემ საშუალებას რომ დავხვეწოთ პროდუქტი და შეუტიოთ შემდეგ უფრო კარგად უცხოურ ბაზრებს და ეს შეტევა ნამდვილად ღირს, რადგან რიცხვები შთამბეჭდავია. 2019 წელს, როცა ტურიზმი გუგუნებდა და დარწმუნებულები ვართ ყველა რომ ისევ აგუგუნდება, საქართველოში 1.6 ბიუჯეტური ტურისტი იყო. რეგიონის 6 ქვეყანაში 5.6 მილიონი, ხოლო ევროკავშირში ყოველწლიურად 100 მილიონზე მეტი მსგავსი ტურისტი დასეირნობს ყოველწლიურად. შესაბამისად ამბიციები გვაქვს. 2024-ის ბოლოს გვინდა რომ მინიმუმ 3 ქვეყანაში ვიყოთ წარმოდგენილი და 5000-ზე მეტ Airbnb-ის ბინაში იდოს ჩვენი QR კოდი და პირველი მილიონიც დავაგენერიროთ. მადლობა.